გაიმარჯობა პირველ რიგში, მოკითხვები ყველას დიდი სიყვარულით პირველ რიგში ჩემ ოჯახს. მინდა რომ მართლა არ ინერვიულოთ არაფერზე, მე ძალიან კარგად ვარ, არაფერი არ მიჭირს. მადლობა მინდა მოუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც გვერდში გვიდგას ამდენი ხანი, სამი თვის მანძილზე ერთი დღეც არ ჩაუგდია და ჩვენ გამო გამოდიან გარეთ. რაც შეეხება მეორე საკითხს, ამ სამი თვის მანძილზე ციხეში გატარებული ყოველი დღე, რამდენი უძილო ღამე მქონია, მიფიქრია იმაზე, ფასეულობებზე ადამიანის და მიფიქრია იმაზე, ჩემ გარშემო მყოფებს და იცი როგორ ვთქვა ეხლა დავივენ, როგორი ადამიანები ყავს ჩემს გარშემო რა. ხო და მივხვდი რომ საუკეთესო ხალხი არის, ვინც ჩემ გარშემო ტრიალებს, იმიტომ რომ აი ყველანაირად, აი ყველაზე რთულ სიტუაციებშიც ერთი წამითაც არ შებრუნებულან ჩემგან და სულ გვერდში მიდგანა. დედა მიყვარხარ, ლიზა მიყვარხარ და ნინი. ცოლად გამომყვევი? მიყვარხარ.